მოგესალმებით მეგობრებო. ეხლა მინდა გასწავლოთ პატარა ესეთი ეშმაკური და ძალიან ეფექტური შელოცვა მამაკაცზე. შეიძლება ამ მამაკაცს საერთოდ არ უნდოდეს თქვენთან მოსვლა, მაგრამ თქვენ ძალიან გიყვარდეთ. ამიტომ მოდით გავაკეთოთ პატარა შელოცვა. ძალიან კარგი იქნება თუ სანთელს დაანთებთ, მოთავსდით მშვიდ წყნარ ადგილას. წარმოიდგინეთ მამაკაცის სახე, ან შეგიძლიათ ფოტო დაიდოთ წინ, ან ტელეფონი დაიდოთ წინ და უყუროთ მას თვალებში და გაიმეოროთ. მე არ ვეძებ მისი სახელი. არ ვევაჭრები სიყვარულზე. მე ვქმნი ვიბრაციას, რომელსაც ის გრძნობს. მისი სახელი გაიმეორეთ. ის გრძნობს გზაში, სიზმარში და გონებაში. მის გარშემო ჰაერი იცვლება, როცა ჩემს ენერგიას ეხება. ის არ იცის რატომ, მაგრამ იცის უნდა მოვიდეს. მთელი მისი არსება მოწოდებულია ჩემსკენ. მე არ მივსდევ, მისი სახელი გაიმეორეთ. არ ვემუდარები, მე ვიზიდავ. გაიმეორეთ მისი სახელი სამჯერ. მე ვიზიდავ. მე ვიზიდავ. თავისი სულითა და გონებით. ის, ვინც უნდა მოვიდეს, უკვე გზაშია. ლოცვა გაიმეორეთ დილას საღამოს. ძალიან კარგი იქნება თუ ერთხელ მაინც დღეში გექნებათ ანთებული ნებისმიერი სანთელი.